ორშაბათს. სკანდალური, ეპატაჟური და სექსუალური გიორგი ნაზღაიძე. რატომ დაგაკავეს შემკვლელობის ბრალდებით? ო. პირდაპირ ვიტყვი, რომ ეს იყო შეტენვითი ამბავი. როგორც შემდგომ გავარკვიე, მაი ხო შემიძლია პირველად თქვა და ექსკლუზივი გვაქვს? წესიერი არ ვარ, მაგრამ ამის დამწერის და გიორგი ამტკიცებს, რომ ეს მისი შვილია. იქიდან გამომდინარე, პირველად საუბრობ ამ თემაზე აი ესე საჯაროდ და ვთვლი, რომ უნდა ვისაუბრო. გიორგი, ნახე ხომ. საუბარია რამდენიმე თვიან რომანზე ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლის ცოლთან. ეს არ იყო უბრალოდ ურთიერთობა რა. ორშაბათს 22 საათზე ფარული კონვერტი ია ფარულავასთან ერთად.